ტრამპზე მაგალითად, რა ვიცი, მე არ მაქვს არანაირი საფუძველი იმისა, რომ ტრამპზე ვივარაუდო ან ვთქვა, რომ ის არის რაღაც აი ძალიან დიდი სტრატეგი, რომ ის არის ბისმარკი, კლაუზევიცი, თუ რა ვიცი, ნაპოლეონი, ხო? ნუ ტრამპი იყო ადამიანი, რომელიც დაიბადა ძალიან მდიდარ ოჯახში. მერე ეს ფული რაღაც ატრიალა, ხან კაზინო აშენა, ხან სასტუმრო აშენა, რა ვიცი, რაღაც ისეთი ინოვაციური მაინც და მაინც არაფერი არ გაუკეთებია, იყო სელებრიტი, და რა ვიცი, სპეციალურად გახდა, იმიტომ რომ რაღაცა პოლიტიკაში აპირებდა, რომ არა, იმიტომ კი არა რომ პოლიტიკაში აპირებდა, უბრალოდ მე იმას ვამბობ, რომ მის ბიოგრაფიაში არ არის არაფერი ისეთი, რაც მე მომცემს საფუძველს ვივარაუდო, რომ ის არის აი რაღაც ისეთი ძალიან კარგად ერკვევა საერთაშორისო ურთიერთობებში, სტრატეგიაში და რა ვიცი, ასეთი სტრატეგიული გათვლა, ტაქტიკური გათვლები შეუძლია, ხო? ტრამპი მე როგორც ვაკვირდები, არის ძალიან ისეთი ამაო ადამიანი, ხო, ინგლისური სიტყვა vain.